განსხვავებული აზრიც უნდა არსებობდეს, ისე არ შეიძლება. რა თქმა უნდა, ხო, ყველა რო დაგიკრავდეს, მასაც არსად არ არის, მაგრამ მოვიდე ერთი და ისე გემრიელად, თბილად, თბილად აუხსენით ყველაფერი, მოვლუდა წნარად წავით. არანაირი პრობლემები არ ქონია, მშვიდობიანად ხვდებით მოსახლეობას და ველაპარაკებით. უგზოობა გვიჭირს ჩვენ, უგზოობა გვიჭირს, რაც მთავარი და მთავარია და ტრანსპორტი. საშუალება, აი ზუგდიდში რო წავიდეთ, იმის საშუალება არა. ხალხთან ურთიერთობით უკვე მივხვდით იმას, რომ დიდი ხანია ეს უკვე ეს დაფიქსირებული არის. ხალხი მობრუნდა, მობრუნდა საღიაზრისკენ და ფიქრობენ იმას, რომ ქვეყანას მართლა შველა სჭირდება. მოსახლეობა არის აბსოლუტურად მომზადებული, ინფორმირებული, გადაწყვეტილება მიღებული და ის მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც ჯერ კიდე არ მიუღია გადაწყვეტილება, ფაქტიურად ემზადება იმისათვის, რომ 1 ოქტომბერს საბოლოოდ გაისრულოს ეს ხელისუფლება.